მოგესალმებით, ჩემო უტკბილესებო და ძვირფასებო. მე მინდა მოგილოცოთ უწყინვალესი დღესასწაული. ხვალ არის სახლ-ანგელოზობა. ეს სახლ-ანგელოზობა ნიშნავს ყველა ოჯახს თავისი მფარველი ანგელოზი ყავს და იცავს ეს მფარველი ანგელოზი უტკბილეს ოჯახებს. გილოცავთ და უდავ მეოხება გქონოდეთ მისი. ასევე მინდა მოგილოცოთ წმინდა ბეთანელი მამების იოანე მხეიძე და გიორგი მაისურაძის. ესენი იყვნენ წმინდა მამა გაბრიელის მოძღვრები. და ასევე მინდა მოგილოცოთ.